კატოს საღამოები რადიო იმედზე. საღამო მშვიდობის რადიო იმედის ეთერში გადაცემა კატოს საღამოების ეთერის სტუდიაში მუშაობთ მე კატო ხმის რეჟისორი თამუნა და დღეს მიშა ისევ ჩვენთან ერთად არის ორი კოდექს აუდიო მოგვიწია ამჯერად გნებავთ თანაწამყვანე დაღვიქვავთ გნებავთ სტუმრად დაღვიქვით იმიტომ რომ ის კარგი ბიჭებიც მე ვფიქრი მებერენ ჩვენი ბიჭები ჩვენი საერთო ბიჭები ჩემი და მიშასი თან დღეს დიდი სტუმრიანობა იყო რადიოში და რა კი ვერავის ვერ მოვიპატიჟებდი ამ ასაკისას სცინავთ როგორც წესი და ამიტომაც მიშა იქნება დრუშას წარმომადგენელი თავისი ვაჟის წარმომადგენელი ამ შემთხვევაში ხო ქალიშვილი უკვე რაღაცა დიდი ყავს ხო და იქნება წარმომადგენელი ფაქტობრივად ბავშვების მხრიდან ილაპარაკებს მიშა საღამოშიდობისა კატო საღამოშიდობი ესეთი რაღაცები თქვი საღამოშიდობისა თამნა მე ხომინდა და სტუმარი და ბავშვებს ძინა რომელი ბავშვი კიდე დაითანხმო ამ დროს მასულას ნორმალურ ბავშვს უნდა ეძინოს წესით. რომ მე ხოლმე სულ მიყვის ხოლმე 12 საათზე. რა უბედურება გადის ტელევიზორში რა საჩვენებ და ბორის ნახევარია. ნორმალურ ბავშვს კიდე ეძინება, მაგრამ როგორც განსვენებული ზიგმუნდი არა და განსვენებული იუნგი ამბობდა, ბავშვებს პრობლემები არ აქვთ და მათ ნევროზს თავიანთი მშობლები მართებენ. და ასე რომ თუ კი ახლა ბავშვს არ ძინავს, ძალიან გიქს უყვარ მშობლებთან, მაგრამ ესე იგი ჩვენ დაგვიშავები რა. ხო, შენ კი აღნიშნე დღეს X კოდექს აუდიო გამოგვიდა, თუმცა ჩვენ ცოტა X კოდიც გამოგვივა, რამე თუ სხვადასხვა ზღაპარზე როდესაც წინა ცხოვრებაში X კოდი მიმყავდა პირდაპირ ეთერში, ერთი გადაცემა შაპიეროსაც დაუთმე. მეც კონდა შარუპერზე კეთილ მეზღაპრესე გადაცემა, როგორ ვემთხვევით. სევსებში ხო და ნამდვილად კარგად შეარჩია კატომ დღევანდელი სასაუბრო თემა მართლაც ჩვენ ვეხმიანებით დღევანდელ დღეს თან ნინოობასაც ულოცავთ რადიოს მენელს რა თქმა უნდა და ლაპარაკობთ ამ ლაპარაკობთ კარგ ბიჭზე თუმცა თავიდან უნდა თქვა რომ კარგი ბიჭით არ შემოიფარგლა ეს ოჯახი არა ნუ ანონსიდან ვინც თვალყურს ადევნებს შენს Facebook-ის გვერდს მიხდება რომ დღეს იქნება საუბარი არ მხოლოდ ზღაპარზე რომლის ავტორები სხვადასხვა არ არიან ძმები გრიმები. თავიდან უნდა თქვათ რომ სხვებისგან განსხვავებით არც შალპიერო იყო ავტორი სხვადასხვა მე მქონდა ერთ-ერთი ვერსია წინ წამოწეული რამე თუ X-კოდში სულ ის ვერსიები რომელიც ხმამაღლაში ღირს და რომელიც ტრადიციულად არის დამკვიდრებული საზოგადოებაში X-კოდში ვცდილობთ ხოლმე სხვა ვერსიების წინ წამოწევა და ერთ-ერთი ვერსიის თანახმად შალპიეროს ზღაპრები რომელიც შედის კრებულში დედა ბატის მოთხრობები ხო დედიკო ბატის მოთხრობები ხო როგორი თარგმნილი შენიცი დედილო ბატის კი ბატონ დედილო ბატის მოთხრობები ამბობენ რომ ეს არის მისი შვილის დაწერილი და მან მხოლოდ რედაქტირება გაუკეთა და შემდგომ ძალიან სკეპტიკურად უყურებდა საერთოდ ზოგადად აი ამ მის გადაცებას სხვა შორის მის შვილსაც არ მოსწონდა თავისი სურვილის მიხედვით კი არ გააკეთა ვიღაც ლუდოვიკოს კარზე მყოფი ვიღაც ფავორიტის ქალიშვილი მოწონდა და მისი თხოვნით გააკეთა და მოკლედ ყველაფერი საოჯახში მან მისაკუთრა. ეს გამრო არ აკეთებინათ კაცებს ბევრი რამე დღემდე კაცები იქნებოდნენ გამოქვაბულში. მართალია მე ეს ქალები ხან ალკაჯიბად გამოაცხადეს და ხან რად, მაგრამ ყოველთვის ფაქტია. არ მინდა დღეს ქალთა საერთაშორისო დღე არა, დღეს ბავშვთა საერთაშორისო დღეა. ამ ბავშვებში ძალიან ქალები. ბავშვი ხო გოგონები რომლებსაც შეიძლება ვიღაცა ეუბნება რომ ისინი არ არიან ისეთი ჭკვიანი როგორც ბიჭები და მე ყოველთვის გავუსვამ ამას ხას ან სელექციური აბორტები არსებობს რაღაცა უკვე გამოქვაბულთან ჯერ კიდევ ახლოს ვართ ну სანამ მოდით მუწავართ თემებს ჩვენს კოლეგებს დღეს ძმებ გრიმებზე უბრალოდ არ შეირჩა კატოს მიერ ეს თემა სასაუბრო თან ჩვენი ბიჭები არიან და ალბათ არ ვიცი მე ჩავწერთ თუ არა მათ თუმცა უნდა ითქვას რომ ის რაც მათ დაწერეს მათ ეს არ დაწერეს მათ ეს შეაგროვეს ნუ დაგვეთქვით ჩვენ უმრიანია ვისაუბროთ ამ ორ ადამიანზე რომელმაც მართლა თითქმის არც ერთი თაობა ნუ მოყოლებული იმ პერიოდიდან როდესაც ეს ზღაპრები გამოიცა არც ერთი თაობა არ არის
ანუ ნებისმიერი რასის, ნებისმიერი ქვეყნის ყველა მიცოდა ვინ იყო წითელბუდა, ვინ იყო მგელი და შვიდი თუ კრავი მგელი და შვიდი კრავი ბეკეკა შვიდი თხა ვენახი შეჭამა თოვლის დედოფალი რაფუნცელი კი ბატონო კონკია მაგრამ საქმე იმაში გახლავთ რომ რა თქმა უნდა ავტორები არიან ძმები გრიმები თუმცა დღეს ჩვენ მასზე ვისაუბრეთ და უნდა ითქვას შვიდი ყორანი უამრავი რამ მაგრამ აქ ხაზგასმით უნდა ვთქვა რომ ძმები გრიმები არ იყვნენ ავტორები ამისი ისინი იყვნენ უბრალოდ შემგროვებლები და ნუ დავიწყებთ რომ ამ ორ ადამიანზე არის დაფუძნებული მთელი გერმანული გრამატიკა, მთელი გერმანული ენათმეცნიერება და მთელი ის რაც დღეს არის შემორჩენილი და ის რაც სასაუბრო ენა, ანუ ის სტილისტიკა, ის აბსოლუტურად ყველა ფონეტიკა იქნება მორფოლოგია თუ სინტაქსისი, ეს ბატონ სიძმის კარლის და ვილგელმის ორივენი მუშაობდნენ. ნუ რა თქმა უნდა მოდაში იყო რომ ყველას იურიდიული და დაემთავრებინათ თუმცა კარლი მიხვდა რომ ალბათ იურიდიული ასე არ იყო მისი მოწოდება ისე როგორც არ იყო მოწოდება ვილგელმისა თუმცა ვილგელმი რომელიც მუდმივად გამოირჩეოდა უფრო სუსტი ჯანმრთელობით მაინც ბოლომდე დაამთავრა ეს კურსი და გახდა იურისტი თორე კარლი მიყვა ფილოლოგიას სიგმისეულს ფილოლოგიას პარიზში ქონდა დამთავრებული თუ არსები არაშეულებრივი პოლიგლოტი იყო, ენებს იცნობდა და ნუ დაგვიწყდება ეს რა პერიოდი, ეს პერიოდია, როდესაც ყალიბდება ზოგადად ეროვნული ლიტერატურა. ხო, ნუ მანამდე იყო რაღაც ესეთი კლასიცისტური გავლენა, რა თქმა უნდა, წერდნენ გერმანიაში გერმანულად წერდნენ, საფრანგეთში ფრანგულად წერდნენ, იტალიაში იტალიურად, მაგრამ ეს იყო რაღაცა მოდელს, რაღაცა ჩარჩოს დაქვემდებარებული ტილოები, სადაც თუმცა მიუხედავად ამისა, მაინც ამ პერიოდში იქნებოდა არაშეულებრივი შედევრები, მაგრამ მაინც არ იყო ეს, ანუ განვითარებას მოითხოვდა ისევე როგორც საფრანგეთში, ნუ ეს პერიოდია, ხო, პროსპერ მერიმე და ჩვენი ბიჭი, ხო და რაღაცნაირად ყალიბდება ეს ზოგადად ენის მიმართ დამოკიდებულება იცვლება და მინდა ვთქვა პირდაპირ რომ მათი გატაცება ზღაპრებით და თქმულებებით ეს პირველ რიგში ანუ ახლა ვილგელმ შეიძლება სხვანაირად ჰქონდა, მაგრამ უფროსი ძმისთვის ეს იყო უფრო ენის განვითარებისთვის, ანუ მოიძებნა ის ენის სტრუქტურა, საბოლოო ჯამში შეექმნა რაღაცა ის ამომავალი წერტილი, რითაც ის რაც უკვე აქამდე იყო მოსული გერმანულ ენაში ის შეენარჩუნებინა და შემდგომ განევითარებინა იმ კლასიკური ფორმულების მიხედვით, რომელიც ენათმეცნიერებაში და ლინგვისტიკაში არსებობდა, ასე რომ მათ გარდა იმისა, რომ მათ დაუშვათ მათი წყალობით ძალიან ბევრი თაობა გაიზარდა და ბევრმა იცის რომ სიკეთე ძლებს ბოროტებას, თუმცა ჩვენ გვექნება საშუალება და ჩვენ პირველ წყაროები ბევრად განსხვავებული რედაქტირებით გამოვიცა, ანუ ის რასაც ისინი წერდნენ, მე მაგალითად ამის ისტორია ახლა ბუნდოვნა შენს დამეხმარებდი ალბათ, ანუ როდესაც ისინი აგროვებდნენ, არ ვიცი ხო ვინ ბევრი დაახლოებით 120-მდე ზღაპარი შეაგროვეს მათ და არ ვიცი მათ სიცოცხლეში სრული გამოცემა მოხერხდა თუ არა ამ ზღაპრებისა, თუმცა ნუ მთავარი მნიშვნელობა მათი იყო აი თქმულებების შეგროვება, რამე თუ ისინი ამ თქმულებებში და როგორ გადმოიცემოდა ეს სხვადასხვა კუთხის დიალექტის კვლევა იყო მაგათი ერთ-ერთი, ანუ გარდა იმისა, რომ ისინი იკვლევდნენ აი ამ ხალხურ თქმულებებს, ზოგადად როგორც მითები და ლეგენდები და ზღაპრებისადმი მეცნიერებს აქვთ ხოლმე დამოკიდებულება, მაგრამ გარდა ამისა წმინდა ლინგვისტური ენათმეცნიერული დამოკიდებულება ჰქონდათ და სწორედ აი ამ ბრუნვების, აი ამ თქმელების მანერებით, ანუ თქმელებს სახალხო თქმელებს რო ეძახიან ხოლმე და საინტერესო მომენტია, რომ როგორ ახერხებდნენ ეს პერიოდია, ნუ მაინც და მაინც, ანუ გადატეხა ხდება ზოგადად ყველაფრის მიმართ მიდგომა, ნუ გოეთეს ამ პერიოდშია, ხო პრინციპში ეს ის პერიოდია, ანუ ბევრი რამ იცვლება, დამოკიდებულება ამ კლასიციზმისადმი და ზოგადად ეროვნული
ლექტორი ვითლაპარაკო. საინტერესო ლექტორები ცხოვრობენ. და ზოგადად აი ესეთი ეროვნული ლიტერატურის ჩამოყალიბება იმ გაგებით, რომ აი ეს ხალხური სიტყვიერების შემოსვლა, აი ზოგადად დოგმატიკური კანონების რღვევა თავისებურადაც კი და თუმცა ისე ლაკონურად და ისე გერმანულად და ისე კლასიკურად, როგორც ეს ზოგადად გერმანელებს შევიათ და უდიდეს სულშრომობდნენ ეს ადამიანები, უნდა ითქვას, აი ბოლომდე ეძმები მიუხედავად იმისა, რომ უმცროსმა მოიყვანა ხო ცოლი და 4 შვილიც ყავდათ, არა 6 თუ არა 4 შვილი ყავდა, სულ რამდენი იყვნენ ესენი ძმები? მე მგონი მათ გარდა კიდე 4 ყავდათ თვითონ გრიმებს. ხო, არა, გრიმებთან ბავშვები და საოცარი დაძმობა. მაგრამ საინტერესო რა არის, კატო, როდესაც დაპირებ ხო დავუშვათ გრიმებზე რაიმეს გაგებას, როცა აკრიფებ ძმები გრიმები, პირველ რიგში ამოგიხდება ეს ორი ესეთი რუსულ სიტყვას ორი რიჟა ესეთი ანი რიჟა აბა ქერები. არა, ეს ორის ეთყობა შეიღებეს თმა. ბოლო სურათზე ისინი იყვნენ ჭალები რიჟები, ანუ მწითურები. ხო, ნუ ძმები გრიმები და ამხდება. ხო, ძმები გრიმების ადგილას. არა, ამას თავი დავანებოთ, ხო, ნუ, მაგრამ უკეთესი ვარიანტი არის, ამხდება მეორე ძმები გრიმების ფილმი, იცი თქვენ ესეთი ცოტა ისეთი ორი ავანტიურისტი ძმა, რომელიც დადის სოფელში და ავსულებს ებრძვიან და რაღაცნაირ საბოლოო ჯამში, ნუ რაღაც ეს საინტერესო გადაღებული ფილმი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პირველ რიგში ესენი ამოვარდება და მხოლოდ და მხოლოდ თუ მიაწერ ძმებ გრიმებს სიტყვა ზღაპრეს, ა სიტყვა ძმები გრიმების ზღაპარი, მხოლოდ მაშინ ამოვლენ ეს ორი არაშეულებრივი ჭკვიანესი და ძალიან ნამდვილად აი ადამიანები, რომელთაც უნდა დაუდგათ ძეგლი და დაუდგეს კიდე ძეგლი. არაფერს არ ნიშნავს. ხო, ნუ ჩვენ ზღაპრებზე ვიტყვით ორ სიტყვას, თუმცა ეს ნამდვილად საბავშვო მოთხრობა ნამდვილად არ იქნება. კეთილი, საინფორმაციო გამოშვების შემდეგ. კატოს საღამოები რადიო იმედზე. გრძელდება ჩვენი გადაცემა და ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ძმები გრიმების შესახებ. მიშა მემინაშვილთან ერთად, რა დღეს 1 ივნისია, ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე, მიშა არის წარმომადგენელი ბავშვების მხარის და არა ძმებმა გრიმებმა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ისინი არ არიან ავტორების ზღაპრებისა, როგორც ყველგან წერია ხოლმე, რომ ავტორები ძმები გრიმები, ავტორები არ არიან. ძმები გრიმები აგროვებდნენ ზღაპრებს და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს შეგროვებაც წმინდა მეცნიერული კუთხით დაიწყო, ანუ ჩვენ ვახსენეთ, რომ ვილგელმი და იაკობი თავიდან იურისპრუდენციას სწავლობდნენ, თუმცა მე იაკობი მიხვდა, რომ მისი მოწოდება აბსოლუტურად სხვა არის, ჩავიდა პარიზში და ვინმე კარლ სავინი იყო ისეთი თანცნობილი პროფესორი არჩევნით მეცნიერებაში, მისი თხოვნით მან დაიწყო შუა საუკუნეების რომაული სამართლის ისტორიის შედგენაში მას ეხმარებოდა და ამისთვის საჭირო იყო სხვადასხვა მასალების შეგროვება და შემდგომ რაღაცნაირად დაიწყო ამ საგების შეგროვება, თქმულებების შეგროვება და ამაში მაგრამ იქ კასე თავისწელი დორთხენ ვილდი და თითონის არის ეს აი ზემელი ხეღვავთია კარტეს კასელელი ზემელის კასელი ხო კიდევ ვინმე ხო დოროთეა ვიმანი ყოფილა კიდევ ვინმე ხალი ბებია რომელიც ძალიან სიტყვა ძუნწი ყოფილა და არ ვიცი როგორ მოთაფლეს ფუნდამენტალურ საბოლოოში მართლა ესე გამოვიდა ამ როგორც ამბობენ ხან ტკბილეული მოქონდა და ხან ძველი კაბები და ხან რაღაცები და საბოლოო ჯამში რაღაცნაირად განსაკუთრებით გამოირჩეოდა ვილჰელმი თურმე ნუ იაკობი უფრო ისეთი კირკიდა და შრომის მოყვარე და მუდმივად ციგნებში ჩაფლული ადამიანი იყო და ვილჰელმის რა თქმა უნდა არ ჩამორჩებოდა თავის ძმას და არ ვიცი ტუპები არ იყვნენ მაგრამ ერთი წელი იყო სხვა ალბათ შორის. საინტერესო პაემანები ჰქონდათ ერთ რამდენად მართალია ამ ცნობას უნდა ვენდოთ თუ არა მაგრამ აი დორთხენ ვილდი შეყვარებულები როცა იყვნენ ის და ვილჰელმ გრიმი ეს პაემანზე უყვებოდა ამ ზღაპრებს რომელიც თვითონ ბავშვობაში ჰქონდა მოსმენელი თავის მშობლებისაგან. ვინ უყვებოდა ვილდი? კი, ქალი უყვებოდა შეყვარებულ კაცს ზღაპრებს. როგორც ხდება ხოლმე ზოგადად ხან გასხება ზღაპრებს და ხან ქალი და თუ ერთმა დაეჯერა და ორივემ თუ დაეჯერა მე ოჯახი იქნება.
მოკაცრავად. ნუ ესეც ერთ-ერთი ზღაპარის თემაა. ხო და იმას ვამბობდით, რომ კი არ წერდნენ ესენი ზღაპრებს, ესე დაიწყეს მას ზღაპრების შეგროვება, წმინდა ენათმეცნიერული და წმინდა რაღაცა თავის პროფესორებს ეხმარებოდნენ. შემდგომ მათ ძველი დანიური საგმირო სიმღერები, ბალადები გამოაქვეყნეს. სიმღერა ჰილდენბრანდესა და ჰადურბანდის ვისენბერის ლოცვა. ანუ ეს ყველაფერი ხალხურ თქმულებაში იყო გაფანტული და სწორედ მათი პირველ რიგში წმინდა ესეთი ლიტერატურული და წმინდა ენათმეცნიერული კუთხით რომ იმჟელოთ, გარდა იმისა რომ მათ შემოგვინახეს და მათი წყალობით ბავშვებმა იციან წითელ ქუდას შესახებ და ნებისმიერ ქვეყანაში, ნებისმიერ რასაში, ნებისმიერ არის შარპელო ხო და საქმეც იმაშია რომ ფაქტობრივად ძალიან რთულია დასვა კითხვა, დაუშვათ კითხვას თუ სვამთ ვიქტორინისტვის, ვინ დაწერა წითელ ქუდან, ვინ დაწერა დაუშვათ კიდევ რა მაგალითად თუნდაც კონკია, იმიტომ რომ კონკია სხვათა შორის კონკიას თემა ეს ხო და საქმეც იმაშია რომ ის რაც მათ გააკეთეს ეს ზოგად საკაცობრიო მომენტია, იმიტომ რომ როდესაც აგროვებ თემას რომელიც ხალხშია გაფანტული, ანუ ზღაპრებს გულისხმობ და ზოგადად ზღაპრებისადმი მე ჩემი დამოკიდებულება მაქვს, იმიტომ რომ როდესაც ნუ მე ბევრი რამ ქართულ ზღაპრებში არ მოწონს, ზოგადად ზღაპრებში არ მოწონს ხოლმე, როდესაც ამ საწყალდევს დაუშვათ ესე აპრიხორდა ხოლმე ატყუებენ და თან კლავენ და თან მერე დედას ატყუებენ და იმ დედასაც კლავენ და ნუ ზოგადად ეს ეთყობა არ არის მარტო ქართული თემა, არ მოწონს ეს მომენტი, როდესაც ნაცარქექია, რომელიც დევი თავისთვის ცხოვრობდა და იმის გამო რომ ცოლმა იქ რაღაცა შეუჩიჩხინა და ადექიდა ბავშვებს რაღაცა ორი რუკმა მოუტანია, მის ნაცვლად რა ეშრომა და რაღაცა თავისი მოსავალი მოიყვანა საწოდავ დევს სალხკარი წაართვა, დევი მოკლა, თუ გააგდო, ნუ ზოგი ვარიანტი გმირი არ არის გმირი ესეთი კარგები რომ ხო უნაკლო არა მე ისიც ვიცი რომ მე მგონი ნაცარქექიას და ის ვინ იყო ბარტყები რომ გადაუგდო მელიას ხო წელჩიტას განაჩენი გამოუტანეს სტუდენტმა იურისტებმა, იმიტომ რომ ფაქტობრივად რადო ერთ ცულს მოიტანა მაშინ თუ კაია და გადაუგდო. ანუ ხო ხტები ესეთი მომენტია, მაგრამ საქმე ის გახლავთ რომ ზოგადად ეთყობა ის დიდი სიბრძნე, ახლა მე X-კოჩი გადავდივარ, ის დიდი სიბრძნე რა ზოგადად ყველა ცივილიზაციისთვის იყო დამახასიათებელი, რომელიც ესე ივანება ხოლმე და ილექება ხალხურ ზეპრის სიტყვიერებაში, ნუ იგივე რამიანაზე და მახაფხარატაზე და ასე შემდეგ არა მაქვს ლაბარაკი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ნელ-ნელა თუნდაც ის ბერძნულ მითოლოგიასაც არ ვეხები. მაგრამ საქმის გახლავთ რომ თუნდაც აი კონკიას თემა რომ ავიღოთ კონკიას სიუჟეტი, როგორც ამბობენ რომ ის ჯერ კიდევ ძველ ეგვიპტეში იყო ცნობილი და პროტოტიპი ყოფილა როდოპისი, ეგვიპტური თქმულებიდან, მაგრამ როდოპისი ბერძენი იყო, ანუ ეგვიპტეში ბერძენი გოგო რომელიც ეგვიპტეში გაყიდეს და ანუ თემა თითქმის უცვლელი ბევრი, იმიტომ ამბობ რომ ძალიან რთულია, ანუ ზოგი ამბობს რომ ის რა შარპიერომ დაიწყო ფაქტობრივად დაასრულეს ძმებმა გრიმებმა, მაგრამ შარპიერო გაცილებით ადრე ის მე-17 საუკუნეში მოღვაწეობდა და ძმები გრიმები უკვე მე-18-მე-19 საუკუნის დასაწყისში, მე-18 დასასრული და მე-19 დასაწყისია და მაგრამ აქ არ არის ლაპარაკი პირველობაზე, აქ არ არის ლაპარაკი კიდევ ერთხელ ქართული მასმედია ხო არ არის? ჩვენ ვიყავით პირველი, არა ჩვენ კიდევ ერთხელ ამბობ რომ აი ჩვენ ხშირად გქონდა შენთან გადაცემაში კატო საუბარი იმაზე რომ აი პირველობა რა ძმები გრიმებმა ის ძმები გრიმებს არაფერი არ გამოუგონია და არც არაფერი დაუწერიათ, მოდი ამაზე შევთანხმდეთ, მაგრამ ეს კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ეს კი არ აკნინებს, არამედ კიდევ ერთხელ რომ მათ აქვთ ნამდვილად გერმანელმა ხალხმა ნამდვილად უნდა დაუდგას ზეგლი და თუნდაც იმ გავლენას თავი რომ დავანებოთ, კი რა თქმა უნდა შარპიერომაც დიდი გავლენა მოახდინა სავარაუდო ძმებ გრიმებზე, განსაკუთრებით იაკობზე, რომელიც საფრანგეთში ამ ბიბლიოთეკებში დაიარებოდა ნაპოლეონ ბონაპარტის ძმის თხოვნით, იმიტომ რომ მისი ერთ-ერთი ბიბლიოთეკარი გახლდათ და სხვათა შორის დიდი პოლიტიკური და დიდი კარიერა შეეძლო ქონოდა, ანუ ძალიან დიდ ანაზღაურებად სამსახურში
დაკურსპირდებოდნენ, მაგრამ მისთვის ეს იყო მეორე ხარისხოვანი რამე თუ ის მიხვდა, ანუ მოწონდა მას ხალხში სიარული, მასალის შეგროვება და მუდმივად აი აკორექტირებდა ყველა ნაშრომს და ზოგადად აი ლინგვისტური სქემა შექმნა მთელი ეს დღევანდელი გრიმის კანონის ყველაფერი, ნუ დავივიწყებთ ამას, რომ ეს იყო მისი მთავარი ამომსავალი წერტილი და მხოლოდ შემდგომ, ნუ რა თქმა უნდა, ეს ნაცისტებსაც ჰქონდათ სხვადასხვა ძალიან პოპულარული იყვნენ ძმები გრიმები ნაცისტებისთვის ძალიან ესეთი, თუმცა იქ სხვანაირად კითხულობდნენ. თუმცა სხვანაირად კითხულობდნენ, მაგალითად, ნუ ხედავდნენ რაღაცაზე, მაგალითად კონკიას დედინაცოლში ისინი ხედავდნენ სხვა ერების წარმომადგენლებს, კონკიაში ხედავდნენ ნამდვილ არიელ ქალს და მის დევში კიდევ იმ რაღაცა ნაყარ კომუნისტებს, რომელსაც კი ჰქონდათ რაღაცა სისხლი მამისაგან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნაცისტები რო გამოჩნდნენ, აი ეს კაფეში რო შევარდნენ ვეგეტარიანელები, შემდგომ მაგათაც ნამდვილად ვიღაცა მითხრა და ნამდვილად ეგრე იყო. ნამდვილი, იმიტომ რომ კარგად მეგონა რომ იყო ხუმრობა, მაგრამ აღმოჩნდა რომ ხო მე არ მგონია რომ ეს შეიძლება გაზვიადებული მომენტია და ვიღაცამ ისე მე BBC-ს სტატიაც კი ხაშტომას მივრთმევ თუ გრეიფრუს თუ გიკითხე და მე ჭუბა BBC-ს რა თუ სელეპკას ვისი რა საქმეა. მე არ ვიცი, ეს ჩვენი ნეონაცისტები ცეცხლობ ესე კითხულობდნენ და ესე და მე თუ სელეპკა მიყვარს და ხახვი და ცოტა 50 გრამი არაყი, ესე იგი რომ მოსკოვის აგენტი ვარ, ხო, ესე გამოდის. ხო, აი არ ზღორთოს ვეგეტარიანელები ესე დასაჯეს იმით რომ შეუვარდნენ შამფურებზე წამოცმული ხორცეული. ნუ რა თქმა უნდა, მე მივედი რა საშინელება მე მეგონა რომ მე მაინც ალბათ მე მაინც გქონია რომ მართალი იყო ეს ჩვენი აინშტაინი რომ სამყაროს და სისულელეზე რომ ამბობდა რომ არა აქვს საზღვარი, თუმცა სამყაროს შესახებ დარწმუნებული არ ვარ. არა, ნამდვილად ესეა, იმიტომ რომ ეს ალბათ ზღაპრების ნაკლებობა, ანუ კითხვის ნაკლებობა არ ვიცი მე, აი როგორ გითხრა, მე არ მაგარა, მე მარტო კითხვა იოსიფ ვისარიონოვიჩი ყველაზე ნაკითხი კაცი იყო. სხვათა შორის კი, მართალია სიმართლე, იმიტომ რომ როდესაც მისი წიგნები ნახეს, ანუ მას ჰქონდა ჩვევა რომ ყველა წიგნს უთავდა ხოლმე თავის შენიშვნებს, ეხლა მე არ ვიგონებ და მისი ხატება არ დამაგთან და რაღაცნაირად სვირინგიც არ გაკეთებული. იოსიფ ვისარიონოვიჩი იანოვიჩის რაიონის სხვა საქციელი ხო, ბატონ შიკინგ გრუბერზე ადოლფზეც ამბობდნენ ამას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ადოლფის ვეგეტარიანელი იყო, მინდა გითხრა და კი მანამდე ხაჭეს არის კიდე ფოტოები, სადაც ის არის ისეთი ბედნიერი ბავშვებთან ერთად გადაღებული და ერთმა ჩემმა ნაცნობმა როცა აღმოჩნდა ეს ფოტოები და როცა დავათვალიერეთ ეს ადოლფი როცა რომ ვისარიონოვიჩსაც ხოგი ესეთ ფოტოები, მაგრამ ადოლფს რაღაცა კიდე წარმოუდგენელი იყო და ეს ბავშვებთან გადაღებული ფოტოები და ბედნიერი ადოლფი, მე ვთქვი რომ ალბათ არაქაშერი ბავშვები უყვარდა, იმიტომ რომ მაინც ებრაელებს ერჩევდა და თუ არაქაშერი იყო ეს ბავშვებსაც ბედნიერი სახე ექნებოდა ალბათ. კი, და მართლა რო არიცოდე, ეს ჰებელსის ფოტოები ხო არის ესეთი რომ ოჯახში დაბრუნებულ დაღლილ ქმარს რო გავს და ყველაფერი მოყვა იმას რომ გრიმების გამოქვეყნებულ მსხაპრებს დიდი გავლენა ჰქონდათ არა მხოლოდ ლიტერატურაზე და ნაცისტებზე, სხვანაირად კითხულობდნენ რა თქმა უნდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დაგვიწყდება რომ ყველა იგივე ალბათ შარპე რომ დაიწყო პრინციპში, მაგრამ მათ უფრო მაგათ რესტორატ და გრიმებზე მოახერხებდნენ. და პუშკინის ყველა ზღაპარი ხომ ფაქტიურად თუმცა ეს საინტერესო მომენტია რომ სანამ ძმები თუმცა აი ხო წინვალე კი არ არის ჩვეულებრივი ნამდვილად თუნდაც მეთევზე მებადური და მეთევზე ხო და მაგრამ იქ ოქროს თევზი არ იყო, იქ იყო სხვა თევზი, კარპი როგორ არის ქართულად ხო, რა მნიშვნელობა აქვს. ყოველ შემთხვევაში ოქროს თევზი 7 კაცი მოწერეთ თუ არა მაგაზე არ შევაწუხებ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბევრი თემა, მაგრამ ესეც სათუოა, იმიტომ რომ სხვათა შორის სანამ ამბობენ რომ სანამ ძმები გრიმების სიგნები დაიბეჭდებოდა ესეთი დიდი ტირაჟი და ესეთი კრებული სახე მიეცემოდათ მათ შეგროვებულ ზღაპრებს,
მანამდე თითქმის ყველა ზღაპარი უკვე პოპულარული იყო რუსეთში, იმიტომ რომ რუსების ესეთი სიმპათია ფრანგების ეს ნაპოლეონი ხო გაგიჟდა ყველა ოფიცერი თავადასხმარად ფაქტობრივად რუსული არ იცოდა და ფაქტობრივად ნაპოლეონის შემოსვლის შემდეგ დაიწყეს უკვე რუსულად ლაპარაკი, მანამდე გაგიჟდა ყველა ფრანგულად ლაპარაკობდა. ეს მართალია, რომ ბრძანება იყო გაცემული, რომ ესწავლათ ოფიცრებს იმისათვის რუსული, იმიტომ რომ მე თავიანთ ჯარისკაცებს უბრალო გლეხებს ისინი არ არეოდათ ფრანგებში, ამდენი რუსული ეცოდინებოდათ უბრალოდ, მაგრამ იმდენად იყო ეს გამჯდარი, ხო ზოგადად ძირითადი დროის უმრავლეს ნაწილს ისინი ერთმანეთთან ატარებდნენ ამ საუნებში და რაღაც და მუჟიკებთან ხოლმე ალბათ მუჟიკური ენაცებ და უპალად ჟალსა და დალი და დავივიფი მეკეთ რაღაცები აწენეთ ფრანგულად წერილს. ხო, ყველაფერს ზოგადად ურთიერთობა და ესეთი მიმოწერა და მსგავსი ურთიერთობა SMS-ები ასე შემდეგ ყველაფერი ქონდათ ფრანგულად. მაგრამ ძმები გრიმების დამსა კიდევ ერთხელ მიუხედავთ იმისა, რომ ესენი არ იყო მათი ფანტაზიის ნაყოფი, როგორც თუნდაც ოსკარ ვაილდს, რომელსაც აბსოლუტურად სხვა დამოკიდებ ჩვენ ამაზე ქონდა ოსკარ ვაილდის ზღაპრები ქონდა. გვაქვს ჩვენ ჩაწერილი, მაგრამ ოსკარ ვაილდის ზღაპრები ეს უბრალოდ ზღაპრები არის ის ასპარეზი, სადაც მან თავისი ფანტაზია და თავისი ნიჭი გამოაფრქვია და აბსოლუტურად ზღაპრული პერსონაჟების იქით ნუ სხვა რამ არის უკვე, რა თქმა უნდა, თუმცა აქ არის უფრო ხალხური, ანუ მათ პირველ ნამუშევარსაც, პირველ კრებულსაც ესე ერქვა, მე მგონი, საბავშვო და სახლის ზღაპრები, ანუ და მინაწერში იყო ის, რომ დროება იცვლება, შეიძლება გაზაფხული შეიცვალოს ზამთრით, რომ შეიძლება რაღაც მოხდეს ისე, რომ ჩვენ მოსავალი არ გქონდეს, მაგრამ ყოველთვის იქნება საშუალება იმისა, რომ აგიზგიზოთ ბუხარი, ყოველთვის იქნება ბებია, ან მამა, ან დედა და აუცილებლად იქნება ბავშვები, რომლებიც ამ ბუხართან საინტერესო ისტორიის მოსმენა შეძლებენ და ჩვენ ეს არ უნდა დავიწყოთ იმ რამე თუ თქმულებებიო, ისეთივე სითბოს მომცემი არისო, ხალხური თქმულებები, როგორც დავუშვათ იგივე ის მარცვალი, რომელიც გაზაფხულზე თავს ამოყოფს და თავის მოსავლით შემოდგომაზე დაგვატყვის რამხელა რაღაცა თქვი. როგორ ერქვა, როგორც პირველ გამოცემულს ეთითენეს როგორ ისეთი, როგორ ეთყობა, როგორ ქვეყანაში გამცემული, როგორი საზოგადოებისთვის ელენ ისეთი მაინც ისეთი მორალური პრინციპები და კანონები მათი ხო მეტად იმდენი იყო, რომ მორალი შეწუხდა თვითონ და ანუ ამ გამოცემას ერქვა საბავშვო და ოჯახური ზღაპარი. სახლის, უფრო ახლა გერმანული რო წავიკითხო, Hausmarchen, უფრო სახლის, დამაშნი, ხო, სახლის, შინაური, ხო, მართალი ხარ შენ, მაგრამ მე პირდაპირ თარგმნე. ეთილი, მოდით საინფორმაციო, მუსიკა, მე საინფორმაციო, ამინდი და ისევ მე მიშასთან ერთად ძმები გრიმები. არ გამოტოვოთ კატოს საღამოები რადიო იმედზე. გრძელდება ჩვენი გადაცემა, კოდექს აუდიო ვანები ვართ დღეს, მიშა მიმინაშვილი არის ჩვენთან ერთად და ორშაბათობით გვაქვს ჩვენ კოდექს აუდიოსა და ბუქბოქსის პარკლებში, მაგრამ დღესაც ესე მიშა არის ბავშვების მხარის წარმომადგენელი, პირველი ივნისია ბავშვებს ძინავთ ამ დროს, როცა ჩვენი გადაცემა გადის და ესე ორის დასრული, რომელიც ოდესღაც ბავშვი ვიყავით, ესე ლაპარაკობთ ძმებ გრიმებს. შენ რომელი ზღაპარი მოგწონდებათ? ყველაზე მეტად. მე მომწონს ეს 7 ყორანი რო არის ანდერსენს აქვს დაახლოებით იქ მე მგონი 7 გედი. და ძალიან ისეთი კარგი ზღაპარია. ანდერსენს. ანუ მამა გაწყრება თავის ვაჟიშვილებზე და ყორნებადაც ქცეულანა და ამ დროს 7 ყორანი გადაუფრენს თავზე. სხვათა შორის ბებოები როგორც ამინმა ჩამოიარა. სხვათა შორის ძალიან ბევრი აი მათ ზღაპრებში, რომლებიც კიდევ თქვა კი არ დაწერეს, არამედ შეკრიბეს და გამოსცეს. აი ამ იგივე 7 ჯუჯა, 7 ყორანი რიცხვებს, ფერებს დაუშვათ იგივე ფიფქიაში ეს ფერები რამდენი ფიფქიაში და 7 ჯუჯა, ხო? რატომ 7 ჯუჯა და არა 9? რატომ 7 კრავი თუთიკანი და არა დაუშვათ 6? ხო, აქ ცოტა ციგნისეულად თუ ჩაორმოდებით ამაზე რაღაც
ანთროპოსოფიის მამამთავარსაც აქვს ბევრი რამ დაწერილი სხვათა შორის. თუმცა ჩვენ ახლა ამებს არ ჩავუღმრავდეთ, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ კიდევ ერთხელ აღნიშნო, რომ ის რედაქცია თავდაპირველი რაც მათ შეაგროვეს და მათ რედაქტირება გაუწიეს. ისინი ის კრიტიკოსები, უпроსტ ლიტერატურად მცოდნეები, რომლებსაც ჰქონდათ სხვათა შორის, მათ ამ გრიმების მიერ შეგროვებული ზღაპრების გამოცემის ისტორია ძალიან საინტერესოა. როგორც ამბობენ, რომ ის რედაქტორი და გამომცემელი, რომელმაც ითავა მათი შეგროვებული ზღაპრების გამოცემა, თავდაპირველად რაღაცნაირად შეაგროვა, რაღაცა ნაწილი წიგნების არასრული კრებული გამოიცა მათი ცხოვრების მანძილზე, თუმცა შემდგომ ამ გამომცემელმა რაღაცნაირად ბოროტა მოიქცა და თავისი რედაქტირება გაუწია მხოლოდ ამის გამო არ ვამბობ რომ ბოროტად მოიქცა, არამედ თავის შეკრებილად უნდა გამოიცხადებინა, თუმცა მე რაღაცნაირად ეთქვა სინდისმა შეაწუხა და მაინც ალბათ მიხვდა რომ მაინც არ დაიმალებოდა, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებაც ფაქტობრივად გერმანული ლექსიკონი შექმნეს და გერმანული ენის გრამატიკა შექმნეს და კიდევ ერთხელ ამბობ რომ პირველი შეაი მხოლოდ ამიტომ არიან ხილსნი რომ ამ ადამიანზე თუნდაც შენს გადაცემაში ხო ან თუნდაც ნებისმიერ გადაცემაში დავუთმოთ ადამიანი და თუნდაც ღირსი იმის უფრო მეტად როცა Google-ში ეძებ პირველი ესმები ამ მაგიგდეს ხო და მეორე სერიალი, თუმცა მე უბრალოდ ფილმი და სერიალიც იყო გრიმები, თუმცა სერიალზე არაფერი არ ამბობ ფილმზე, იმიტომ რომ ეს არ არის სული ფილმი, მე რომ მკითხო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაგრამ საჩვენი ბიჭები რა თქმა უნდა და ყოველ შემთხვევაში ისიც სასიამოვნო არის ჩვენი მხრიდან, რომ ყველა ვისაც მები გრიმები მიეჩნიათ მხოლოდ მეზღაპროებად, რომ იცოდნენ, რომ ისინი მეზღაპროები კი არა, საერთოდ ძალიან დიდი ღვაწლი აქვთ გერმანული ერის და გერმანული ენის წინაშე, იმით რომ მათ შექმნეს ის ლექსიკონი, რომელთაც დღესაც არის ამაგიდო წიგნი და ორივე ძმა მართლა ერთად იყვნენ მუდმივად და მე მგონი მაშინაც კი როდესაც ვილჰელმ მაცოლი მოიყვანა, ისინი მაინც ერთად ცხოვრობდნენ და ვილჰელმი ცოტა ამოტყობოდა რომ გარდაიცვალა, შემდგომ მაზლიფია ხო? მასთან ერთად ცხოვრობდნენ ერთად და ული და ბოლომდე 2 წელიწადში უკვე ისიც გარდაიცვალა. ნაცეც იაკობ გრიმი უკვე სიკვდილის პირას იყო, მან გარდაცვალების წინ მოითხოვა რომ მისთვის მიეცათ ვილჰელმის ფოტო და ისურვა რომ ვილჰელმისთვის და ფოტოსთვის დაეხედა. ხო და რა თქმა უნდა ეს მართლა საოცარი წვლილია, ზოგადად ისტორიას ახსოვს ხომ ეგეთი ძმები, რომლებიც ერთად ქმნიდნენ და რომლებიც წყვილები მოდი ესე ვთქვათ, ეგ ძმები იქნებიან მეუღლეებით, მეგობრები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს მართლა საოცარი ტყუპები ნამდვილად არ იყვნენ, 1 წელი იყო მე მგონი მათ დაბადებაში წელიწადი და 2 თვე სხვაობა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვერ იტყვი ვერც ერთზე, ვერც ერთს ვერ გამოვარჩევ, შეიძლება ითქვას, ამიტომ შეიძლება კიდევ თქვა იაკობი უფრო კირკიტა იყო და უფრო ბევრ დროს ატარებდა და ვილჰელმი უფრო კომუნიკაბელური იყო და თავისი კომუნიკაბელობით შეძლო ბევრი თქმელისაგან საინტერესო ზღაპრების და თქმულებების ამოკრება და მათგან ამ ინფორმაციის აღება, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ერთი ორგანიზმი, როგორც ცალ-ცალკე ვერავის არ გამოყოფ, თუმცა მათ ჰქონდათ რაღაცა გამოცემული ცალ-ცალკე, ერთმა შეგროვოთ რაღაცა რაოდენობა ზღაპრებისა, მეორე მეტი ან ნაკლები ამას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ისე დავუბრუნდეთ იმ ზღაპრებს და ჩვენ თქვით ხოლმე კატო რომ ზღაპრების თემა და თვითონ ეს სიუჟეტი თითქმის ერთგვაროვანია, ხო? იგივე კონკიას მომენტია, ეგ ძველ ეგვიპტეში იყო, თითქმის იგივე იქაც დომინირებს დედინაცვალი, დედა, რომელმაც ჩვენ გვახსოვს ხო პიპკიას მომენტი როგორ არის, დედა ნატრობს რომ ესეთი ლამაზი იყოს, შავი თმები ქონდეს ხარძესავით, ეკალმოხივით. ხო, ეს არის წერეთიანის თარგმანში, ეკალმოხივით. ეკალმოხივით, სხვაჩვენს მართლა ძალიან ლამაზი თარგმანი დამაზიანებელი. მე გითხრათ რომ აღმოვაჩინე რომ ყოფილა გამოცემული წინა გადაცემაში ვჩიოდი რომ აღარ მინახავს კარგახანია წერეთიანის თარგმნელი, ასე რომ თუ კი მოიძიებთ და მოისურვებთ წიგნის მაღაზიებში, თუ მოიკითხავთ სწორედ წერეთიანის თარგმანი, შეიძლება გითხრან რომ წერეთიანი ეს შეიცხადებენ თუ კი მათ არ აქვთ, მაგრამ თქვენ თუ არ დაეზარებთ და სხვაგანაც გადახვალთ იპოვეთ ამ
უჭკვიანესი ბატონის არაჩვეულებრივ თარგმანს. კაცრად მადლობა, მოჩვენ მართლა განებივრებულები ვართ კარგი თარგმანები და შენს გადაცემებში როდესაც იგნებზე საუბრობ, მუდმივად ამაზე საუბრობ და ამას ხალხს უსმამთ, რომ ჩვენ ძალიან დიდი სკოლა გვაქვს ძველი თაობა შედარებით ახალგაზრდა თაობა და ის თაობა, რომელიც ახლა იწყებს თარგმანს თუნდაც იმ ბესტსელერებისა, ძალიან ნორმალური არაჩვეულებრივი მისაღები და ძალიან ესეთი არავის რო არ ჩამოვარდება და არავის ნაკლები რომ არ არის ესეთი ენით დაწერილი. ნუ ისე დაუბრუნდეთ ამ სიუჟეტების კარგას, ბევრი სხვათა შორის აი როდესაც ამ გადაცემისთვის ვემზადებოდით, აი ნახეთ რომ სხვათა შორის თავიდან ბევრი რამ რაც ჩვენ ზღაპრებში ანუ ის რედაქტირება, ის რედაქცია, რომელსაც უკვე ითარგმნა ხო გერმანულიდან ქართულად, ანუ არის ძალიან შელამაზებული და როგორ გითხრა, შეხუჭუჭებული, რომ ბავშვები არ დაფრთხნენ რამე თუ ძალიან ბევრი თქმულება, რა თქმა უნდა ეს არის ბავშვებისთვის და სახლისთვის, თუ როგორ თქვი შენ, უფრო შინაურული ბავშვები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რა თქმა უნდა იქ ალბათ იქაც გამოირჩეოდა ალბათ, იმიტომ რომ თქმულებებში ბევრი რამ შეიძლება ყოფილიყო ისეთი, რომელიც ბავშვებმა წავკითხა, თუმცა ყველა ზღაპარში მიუხედავად სიუჟეტური კარგის სახეცვლილებისა, მაინც საბოლოო ჯამში სიკეთე იმარჯვებს ბოროტებაზე, თუმცა როგორ იმარჯვებს და როგორ ჭის ხოლმე ბოროტებას, აი თუნდაც პიპკიაში ხო ჩვენ ნუ დისნეის როლი ამ გრიმების ზოგადად კიდევ ერთხელ ამბობ, იგივე ძალიან ბევრი სიუჟეტი იგივე პიეროსთანაც შარპეროსთან პიერო რაშოში ბურატინოს ხوارჩიაც წინასწარ რამეს რო ვიტყვი ხოლმე შემდგომ მე იმდენი ვილაპარაკე რომ შერლოკ ჰომსი მე ჩამოწერინდა კანტონ ბურატინოს ნამდვილად არ ჩავწერ ჯერჯერობით, თუმცა რატომაც არა ძმები გრიმების ზღაპრები, მაგრამ ისმას ვამბობ რომ ძალიან რთულია თქვა ვინ არის ავკიდოთ ხოლმე ეს ყველაფერი არის ხალხური თქმულებები და ხალხური თქმულებების ის პირველი რედაქციები ცოტათი არასასიამოვნო შეიძლება მოგეჩვენოს და დისნეიზე ვლაპარაკობდით ხო, აი დისნეის მულტფილმებმა რომ ძალიან ბევრი ზღაპარი ანიმაციის შეიძლება ესე ვთქვათ, მაშინ თუ არ გააცოცხლეს ნახატებით და იქ რაღაც ცოტათი ჩარევას მოხდა სიუჟეტური რამე თუ რომ ყოფილიყო უფრო იგივე ქალთევზას მომენტი ხო ყველა ვიცი ქალთევზა რა ბედნიერად თავდება ყველაფერი, ის პრინც მოყავს სოლად და ასე შემდეგ, თუმცა რეალობაში პირველ წყაროში ყოველ შემთხვევაში შეიძლება რედაქტირებულ ვარიანტში იქაც ბედნიერი დასასრული იყოს, რომ ბავშვებმა ჩხავილი არ ატეხონ და საბოლოო ჯამში მე რაღაც ტრავმა არ მიიღონ, მაგრამ პირველ რედაქციებში მაგალითად ქალთევზას ესე არ ასრულდება ეს მომენტი, პრინც მოყავს სწორედ ის მეორე მისი დეიდა თუ ვინ არის, ნუ რა ვიცი ეს ბოროტი ჯადოქარი თუ ბოროტი ქალთევზა თუ ბოროტ თევზა თუ არ ვიცი, ნუ რა ვთქვა. თუმცა ამის ესეთი ვარიანტიც andersenis თუ სწორად მახსოვს andersenis თან თარდება ცუდად andersen-თან ხო ძალიან ხშირად ისე არ თარდება რომ დასასრული არ არის, სწორედ andersen-თან არის ეს ვერსია რომ არ თარდება კარგად ჩვენი გოგოს ჩვენი პატარა ქალთევზას ამბავი, მაგრამ მე ერთი კარგი ეს ბატონი რევაზინანიშვილი როგორც წერდა და მე მგონი ამ კაცს საოცრად კარგად ესმოდა ბავშვების. ის ამბობდა რომ ბავშვებს პირველ რიგში სიბრალულის გრძნობა უნდა ვასწავლოთ და დანარჩენი მორალური კატეგორიები თავისით ჩაუმდგრევდებიან წინ. ნამდვილად, იმიტომ რომ მორალური კატეგორიებით აპელირებას საბოლოო ჯამში რა შედეგები შეიძლება მოუტანოს ჩვენ ისტორიის გაკვეთილებიდან სამწუხაროდ ვიცით, როდესაც მკერდზე გულისცემა და წვადების შეგდება და სოსისების თავზე დამხობა, ეს ნამდვილად არ არის არანაირი არც
ეროვნულობა და არც პატრიოტობა და არც Homo sapiensისგან შორს არის ეს ყველაფერი, რასაც აკეთებენ, რასაც Homo sapiensi შეიძლება უწოდო. ჩვენ ერთ პოლიტიკოს კი წინს მქონი ხო რამდენჯერმე სადღაც რომელიღაც ანონსებში მოვკარიყური არ მახსოვს რომელ არხზე და რა მნიშვნელობა აქვს მე არ ვარ ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ცხოველი და არ არის ცუდი სიტყვა ეგრეთ წოდებული პოლიტიკური როგორ ეძახიან ძალიან ისეთი ნაწყენი ამბობს და როგორ იხმია იმ კაცს ვინც ეგ მოიგონა იმ კარგ ბერძენ ბიჭს შენ ახლა კარგით და შენ კარგით ემახსენე იმიტომ რომ ყველა მეზღაპრეს თავისებური ფინალი ჰქონდათ ხო იმიტომ რომ შარლ პიეროს ვერსიებში იგივე ის თემები რომ შემდგომ როგორც კრიტიკოსები ამბობენ პიერო გადავეკიდა პიერო დაიწყო და დაასრულეს ძმებმა გრიმებმა ფაქტობრივად ეს იყო სხვადასხვა ვერსიები, მათაც ჰქონდა სხვადასხვა ვერსიები, თუმცა აი ძალიან ბევრი ძალიან ცუდი შეიძლება გავლენა რედაქტორების ძალიან ბევრი რაღაც ანუ ის პირველ წყარო რაც მათ შეაგროვეს ჩვენამდე ფაქტობრივად შეიძლება პირდაპირ თქვა რომ არ არის მოღწეული ალბათ ჩატალოს ინგლისურ ენაზე სწორედ აი ის შენ რა იცის ინგლისური რომელია ხო არ ვიცი ყოველ შემთხვევაში სტატია წავიკითხე ერთ-ერთი სადაც იყო რომ აი ანუ ინგლისური ენაზე გამოიცა წელს აი სწორედ ის როგორც მათ ჩაიწერეს თავიდან ის შეულამაზებელი სადღაც ძალიან სასტიკი და ესეთი სასტიკი ნამდვილად სასტიკი ტექსტები რომლებიც არანაირად არ არის ესეთი გადაბრანჯული მე ხა სხვადასხვა მე ძალიან ვნანობ რომ აი ამ გადაცემაზე ჩვენ გრიმებზე კიდევ თქვა არ ვაკნინებ მათ არანაირი ისევას პირიქით ვერ ახავს მოვინდომო უბრალოდ კიდევ იყვნენ ძალიან ბევრი იტალიელი ავტორები რომლებიც შარლ პიერომდე ადრე სხვადასხვა ამ საქმეს ეწეოდნენ და იგივე წითელკუდა და იგივე მძინარე ზეთუნახავის აი ეს თემატიკა წამოწეული ქონდა უბრალოდ აი ამ შინარსიზმი ქონეს გაპნუ შეიძლება იტალიურად სხვანაირად შეხედა შეიძლება მძინარე ზეთუნახავი არ იყო შეიძლება იყო რაღაცა თითისტარია ბელა მძინარე როგორ იქნება ხო მძინარე არ ვიცი იტალიურად დოგმი ხო რაღაცა დოგმისთან იქნება კავშირში კატო ხარხონ გომარეობაში არ ვიცი არ ვიცი იტალიური და მაინც და მის უნდა ვაღიარო რომ არ ვიცი იტალიური ვიხმარე რა თქმა უნდა ძველ ბერძნულად როგორ იქნება ძინერ მზეთუნახა აუგუსტ ნანოს რატომაც არ ჟღერს ესენიშნავი ხო და აი მძინარე მზეთუნახავის მომენტი ძალიან საინტერესოა იქ ერთ-ერთ ვერსიაში ნუ ვიცით ეს თითისტარის თემა და იქ მეცამეტე ფერია თუ ჩადოქარია ხო რომ სარდაპატიშეს და ნუ დაიბოღმა და მე მთელი 100 წელი ეს ძილქუშს მიეცა მთელი სამფლობელო და იქ საინტერესოა მე ხდება ესეთი მომენტი რომ მოდის ვიღაცა პრინცი რომელსაც რატომაც ყველას გესლავდა ეკალი და პრინცს არ გესლავს და ეს პრინცი აკოცებს მძინარე მზეთუნახავს და ეხლა მე უკვე არაბავშვურ თემებზე გადავა მაგრამ არის ესეთი მომენტი რომ არ გაგეცინოს უკვე მიხვდა ნეკროფილიასთან არ მაქვს საქმე მაგრამ მძინარე არ არის ხო მკვდარი ხო ესე თქვა რომ ეს ხო დეფლორირების მერე იბეძებს ჩვენი გოგო სინამდვილეში და ამბობენ რომ ხო და კოსტნას გარდა იქ სხვა რაღაცებიც მოხდა და თან ამ პრინცს მე არ ვამბობ რომ ძმები გრიმების რედაქტირებაში ესეა მაგრამ ყოველ შემთხვევაში ესე არ არის მაგრამ რეალური ორიგინალური რომელიც აი შარლ პიერომდე ადრე გამოვიცა რაღაცა იმ იტალიელის მიერ რომ ის გვარი მე სამწუხაროდ ნუ ახლა რამდენიმეჯერ იყო მას შეაგროვა ეს და ნუ ზოგადად ანუ თქმულება ზოგადად ესეთი იყო რომ აი დღეში მან დაინახა მიაგნო აი ამ ადგილს სადაც ეს ქალი მქონდა მასთან ესეთი კოსმის გარდა ურთიერთობა შემდგომ რაღაცა მოხდა ეს გოგო მოვიდა უკვე თან საინტერესოა როგორი მომენტი ანუ ეს გოგო როცა იწვევდა მან დაბადა ორი ვაჟი და ისინი ამ ძუძუს სწავლდნენ ბურნებია და როდესაც ერთ-ერთმა მერე ძუძუს აღარ ქონდა მას უკვე მკერდში რძე და მოწევა იმ თითიდან სადაც ქონდა ეს ჩარჩენილი ეს ეკალი და ეს ეკალი ამოვარდა და გაცოცხლდა ეს გოგო როგორ ისტორია ხო გაცოცხლა ეს გოგო და მერე ეს გოგო წავიდა ტყეში და როდესაც ეს პრინცი დავდიოდა დაინახა ეს გოგო სასალამათიდან ორი გამზადებული ბავშვი რა თქმა უნდა მოკიდა ხელი წამოიყვანა თუმცა აქ სხვა თემა არის მაგრამ არა უკვე სხვა თემაა თუმცა სანამ ეს ყველაფერი მოხდებოდა ამ პრინცს უკვე ყავდა პრინცესა
და როდესაც პრინცესამ და ისინი ერთად ცხოვრობდნენ უკვე თავის ქოხი აგეს ბედნიერად და პრინცესამ შეიტყო რა რომ მისმა კანონიერმა მეუღლემ ესეთი რაღაცა გაიჩინა, შეაპყრობინა ეს ბავშვები და უბრძანა თავის მსახურს, რომ ამ ბავშვებისგან გაემზადებინათ საჭმელი და ეჭმია და როდესაც მოვიდა ეს და დაიბარა თავის მქონე შენთან საქმე მაქვს. როდესაც ის მივიდა თავის მეუღლესთან, ანუ დედოფალმა თქვა რომ შენ საჭმელი გაგემზადე, მან მიირთვა ეს საჭმელი და შემდგომ რაღაცა მიხვდა რომ რაღაცა არ არის ისე როგორც საჭიროა და მე იმ დედოფალმა შეიპყრო ის მძინარე მზეთ ნახავიც და როდესაც მისი კოცონზე დაწვა გადაწყვიტა, შემდგომ მას შემოისმა ხმა და როდესაც ნახა თუ რაში იყო საქმე, ჩაერი ამ ამბავში და შენ რა გინდა, შენ არ იცი რომ შენი შვილები შეჭამა და ბოლოს გაირკვა რომ ეს მსახურს შეეცოდა ეს ბავშვები და მას შვილების ნაცვლად მისა ბატკნის ხორცი და ეს გაბრაზდა მეფემ, დაწვა თავისი დედოფალი, შეირთო ეს რა ქვია მძინარე მზეთ ნახავი და ამ გამზადებული შვილები და ოჯახით დასვა ეს ქალი დედოფლის ადგილს და ესეთი ზღაპარია. ნუ შეგვიძლია კიდე გავაგრძელოთ, მაგრამ ფიქრიაზეც მაგ თეორიოდეს სიტყვას ათველი ვარ მეგონი. არა, ერთ წუთში ეს ნამდვილად არ ჩაეტევა, ეთერს მიღმა. ნამდვილად ეთერს მიღმა მოსაყოლი ამბავი. მოკლედ არ ვიცი, მე შეიძლება ვისარგებლო შენი ეთერი და ვთქვა რომ ჩვენ ჯერჯერობით დრაკულას მისდევენ ჩვენი მიმდევრები, უკვე ჩააკითხავენ სავარაუდოდ ძალიან მალე მის სამშობლოში და ვფიქრობ რომ ჩვენ გქონდა ესე ვარაუდი რომ ხუთშაბათი და პარასკევის შემდეგ რომელიღაცას ლავკრაფტის რომელიმე მოთხრობი ჩავანაცვლებთ, მაგრამ საბედნიეროდ სამწუხაროდ ჩვენი ესე მარტივად არ ნებდება და ეს ბოლო თავი დაახლოებით 27 თუ 28 გვერდია და დაახლოებით ჩვენ დავყავთ ასე რომ პარასკევის ჩათვლით ეს დრაკულა პარასკევს ამოიწურება და ორშაბათს ჩვენ ცოტათი ესეთი განვიტვირთები ძალიან ნორმალური პოზიტიური ცოტათი სევდიანი მაგრამ ძალიან სასიამოვნო ოგენრის მოთხრობებით ნამდვილად დავტყვებით იმიტომ რომ ცოტა ესეთი პატარა სევდიანი პოზიტივი შემოვა ჩვენს ეთერში ასე რომ მადლობა კატო რომ მომიწვია და სტუმრობისათვის მადლობა თქვენ ყურადღებისთვის გემშვიდობებით უსმინეთ რადიო იმეს და თქვენ შვილებს ჩვენგან მიულოცეთ მე როცა გაიღვიძებენ მათი ესეთი მათი დაცვის დღე და რომ ეს ყველა დღე იყოს მათი დაცვის დღე და ეს კონვენცია რომელიც მათთვის არის შექმნილი ჩვენ პირნათლად შეგვესრულებინ ეს მათთვის და მაცხოვრებაში ყოველთვის გაიმარჯოს სიკეთეს ბოროტებაზე კატოს საღამოები